ქვეყანას, რომელსაც ამდენი რამ გაუკეთებია მსოფლიოსთვის ისტორიულად. ასეთი მარტივად, ესე როგორ შეიძლება ჯერ როგორ მითხარით, რომ წინა დღეს მითხარით და მეორე დღეს ამაზე საყვედური უთქვამს და მერე აქეთ მოუყოლია საქართველოს ისტორია და უთქვამს ესეთი რამ, რომ ჩვენ მარტო გრაფაში კი არ გვიწერია, ბევრი რამე გვაქვს, მე ირლანდიელი წინაპარი მყავდაო და იქ ის აი ირლანდიელი ბერების მე-11 საუკუნეში აქ ვიზიდით თუ მე-10 საუკუნეში ესეც გიცოდნია, ესეც შეუსწავლია. და უთქვამს, რომ თქვენ ამხელა კულტურის მატარებლები ხართ, ამსეთი უზარმაზარი საგანძური მიეცით მსოფლიოს და მეტის უფლება გაქვთ. და გარდა უფლებისა მეტის მოვალეობა გაქვთ. თქვენ ეს უნდა გააგრძელოთ. ის კი არა რომ რაღაც საზოგადოებები შექმნათ, მეტის მოვალეობა, აი მოვალეობა განსაკუთრებული სიტყვა. ჩვენ გაოცებული ვიყავით, იმიტომ რომ პატარა ქვეყნის წარმომადგენელი 3 მილიონი არის. არა, აი მოვალეობა გაქვთ უზარმაზარი და მართლა ესეა, ჩვენ მართლა უზარმაზარი მოვალეობა გვაქვს.